კენაცვალე. კენაცვალე. საქართველოს ბულბული. დავითო. რატო? ერთი კუპლეტი წაგვიმღერეთ, მობას გაფიცებ რა. ნატურალურში. დავაი. პატარა გოგოთა მე კარგა წითელა ვერანდა. პატარა გოგოთა მე კარგა წითელა ვერანდა. თბილისის ქუჩებში სერნობისას მომღერალი დავით კენჭიაშვილი მოგონებებს გვიზიარებს და შთაგონებასა და მუსიკის სიყვარულზე გვასაუბრება. ამ დროს ხალხი სითბოთი და სიყვარულით ხვდება, რაც მომღერლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, აბედნიერებს და უდიდეს ემოციას აღწევს. ძველი თბილისი, მისი თითოეული ადგილი, მონაკვეთი აბედნიერებს. აქაურობა მისთვის ინსპირაციის ერთ-ერთი წყაროა. ბავშვობა აქ არ გაუტარებია, თუმცა ძველი თბილისის უბნები განსაკუთრებით უყვარს. თავისი ენერგეტიკით, სხვადასხვა კულტურის შერწყმით, ქაოსითა და მრავალფეროვნებით. ეს სწორედ ის არის, რაც ძველ თბილისში მომღერალს ყველაზე მეტად ხიბლავს. რათა როდის გრძნობთ ყველაზე მეტად, რომ ეს ქალაქი არის თქვენი და რა მოგწონთ ყველაზე მეტად ძველ თბილისში? თუ კონკრეტულად ძველ თბილისში ვისაუბრებთ, ყოველი ბუჩქი, ყოველი ხე, ყოველი ქვის წახნაგი, ყველაფერი მომწონს და ყველაფერი მაბედნიერებს. ასე მგონია ძველ თბილისში ყოველი დილა იწყება დილის საარით. დილის საარი იყო ასეთი მუსიკა, რომელსაც ასრულებდნენ მედუდუკე და დასტები. დილის საარი იწყებოდა ყოველთვის ესე, ანუ დილის საარი. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ მაგ ვიბრაციებთან ასოცირდება ჩემთვის ძველი თბილისი და პრინციპში არა მარტო მასთან, იმიტომ რომ უდიდესი ინსპირაციები ყოფილა ამა თუ იმ ცნობილი მომღერლების თუ არაცნობილი მომღერლებისთვის ეს ადგილი და რა თქმა უნდა ჩემთვისაც ყოველთვის ინსპირაცია იყო, იმიტომ რომ ძველი თბილისური ბაიათი თუნდაც რომ ავიღოთ, ეს ამ ადგილებშია შექმნილი და ამ ადგილებთან არის ყველაფერი ასოცირებული. უამრავი გულშემატკივარი ჰყავს. უყვართ და მისი დანახვა ახარებთ. გადაღების დროს ფერეიდნელი ქართველებით შეხვდნენ, რომლებმაც დიდი სიყვარული გამოხატეს დავითის მიმართ და აღნიშნეს, რომ როგორც მომღერლის, ისე მისი შემოქმედების დიდი თაყვანისმცემლები არიან და ყოველთვის გულშემატკივრობენ. რატო სიმღერა ბებრი ლამაზია, კარგია, ეს გაიბიჯია.